Telecompagnia TV, Otstahutis, Dampuznab Lebe, Procuratoras, Zetola Sadagamozebis, Gachi and Ureba Shadana Shauleben. Records Companies, Advocati, Atshadep Sagamozebo, Utraban, TV, Otstahutis, Dampuznab Lebs, Sinaheli Supleba, Standakaf Shirebit, Sasur, Velichvene, Babis, Mitsema Mostrova, Razes Uaris, Mirabis Shemdek, Matkone, Bada, Angarishabi, Daugadara. TV, Otstahutis, Dampuznab Lebe, Procuratoris Gan, Sakmis, Drolat, Gamozebasada, Angarishabze, Adaris, Mosnasitroven. ხონებების და სახელმწიფო ანგარიშების დაყადაღება მოხდა ისე, რომ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, ანუ ბრალდებული სტატუსის მატარებელი არავინ არ არის დღემდე და ფაქტიურად დაყადაღებული ხონება, რომელიც დღემდე ადაღის ქვეშა დაპატიმრებულია ეს ხონება, ფაქტიურად ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. მოთხოვნა არის ჩვენი რომ მოეხსნას ყადაღა ხონებაზე და ჩვენს ანგარიშებზე, რომელიც ჩვეულებრივად მე არ მაქვს იმის საშუალება რომ დღესდღეობით ხელფასი ავიღო, იმიტომ რომ ყადაღა აქვს ანგარიში და აქედან გამომდინარე რამოდენიმე თვეა უკვე ხელფასი. Რა